Ideea de a face o salmăbită, a avut opt cadete mas, am avut din ce spirostul mars, a nenatrișul, parlamentul din ce a avut feba, imitom rom, și era atunci arim copeboda, opoziția a lăsat harta patija. Prezident, premierma, am ganhiloaze, imitom rom, rogorț chance, ragața tavisi, es covățliuri angari și ehla, de a gigmili conda, rogorț misi, hold misi, armate, bis cap hormeba. Ana, da, mai întâi, ideea verde, moldul, iar apelii, iar aris cartul, eu sunt artist rom, tine adresit, uian, șauze, tetrista, mea adresa, masuar, open de tau, oponenți, da, brale, ben magra. Ai este o naloba, este morgeba situații, cartul, eu sunt nevis know-how, dicția, martalia, magra. Mai întâi, am de nat, normal, urat, gamo, urebo, da, premierii, tres rom, li-am chitseb, dar rom, colopere, gagati, sunt timistui, rom, status similar. Nația mogă să aude pierdul rixit, dar să vive să aude rixit. Ma urebels, unul dintre probleme ar țări să mangari și ar fi stru probleme zara cu sacmiere triste strigi. Am teli misi gama suare, propaganda. Da, mi-ați zis de loba realobi să alternativi și checkmis. Magram sacmiani are misi gama suare, misi angari și are sacmiani. Tatăl scola zeu promișoa, anirați măcar că e șir de patrogaibon. Arisis, ara, stara, oada și bagate, primistui srora, ce îți zilba strafa, da, îți poți mola paragheuri. Am zis, și eu în anul 8 din idrot, li zbolos, mola paragheuri, s-a cartul cu da, îți poți evruca și tanța Europa se. Da, îmi zis, mola paragheuri, spangea la ca ixnas, ca să tare beliat, schra, o mișnova, ne zi reforma, romel, stau ispre, cu reforma, s-a cu etat, poți moi, s-a uzat mazari sa mușa o gase țevi. Dar periara a usat kmeli, ar să uzragați fundovani documente, romel, zara, utualitarul la haos, Arts parlament și guina haus vin mesat, sa mokal cu sa-și coate pe arts media, sa haus mom hreb să-ți chiar ce ne venam document, pe greț o de bul sa mokmedo gigmas, ma gram la țări am gigmas și rava de bzia sau bani. Da, risiga pe te bani, dacă cum le am ze nuli informația sa zo coate pe ki de vârstă haus tu sa cu tarț eurep sa-ți chi arte istu hardam ce rep, ar fi în greșta dimitaro, utran ras, apireben, risiga pe te bani, apireben, rava de bși, Da, e să arătăm zidii probleme. Uite, romocă la chef, se propaganda, ara pe sara zileus, a garginez holod dros. Ce am făcut de la vițodit momaval și risi molodini unda cu condes, dar risi molodini șeiz de la condes. Da, amas propaganda verșeț cu stramdenița unda i sau grosman, s-a zăgat în zalia în carga dicis. Rom romara, s-a cartolus, mocă la chef, zola, pe tauda deba, macior izgan s-a putrăvit, rusul garonus din altic, marși, arana e riganda de soluția rechinăbuta. Da, amas are ertfel agunișna sajaro, când s-a de vreo și politico se vis macioris, și magal și nu se vis prințel, și aseve esaris s-a ertfugat oba Washington și simitom rom, ho, esi, o ishali sufleba rom, mă-ți gătăți cuita, pro coela recomendația de a-nguia, tormeti da coela, rista voa cei zile putea de șemă, uite, era rusul canonii romelic, absolut urat ruscop, da, am coevana zara tu, am Eurocaușiris candidatul bis și s-a zleblova s-a dat cu avit că zarați că voi scăpa nu ho es is chiar suple ba chiar dar voi scăpa iar suram de mete fiți cine ho es am ba ibatan ho es caribașului tu da cu de tai da sau le tismi marti ho șerbile buli ritori că te ha și dăm trebuie la pare cum danu art globaluri om is partia virat să meure prontis gaxnas guadzalebs eli de gnani si ne am de partis gaxnis istorie bide campania de cargat guaxsau ho șerbile ma matagar unda tru axen în magram ce ho ეს კარგად ვიცით რა სტილის პროპაგანდისტული ზავნილები ჰქონდათ და რა ტიპის რიტორიკა კი არა პოლიტიკა ჰქონდათ ანტიდასავლური უკვე ხომ მაგრამ ეხა დღეს პრემიერ-მინისტრი თითქოს დაიწყო წინა საარჩევნო კამპანია დასავლეთის მიმართ აღარ იქნებიან ისეთი კრიტიკულები ეს იგრძნობოდა აქცენტი იქნება ოპოზიციაზე პოლიტიკურ ოპონენტებზე რომლებსაც ისინი რადიკალებად და მტრულ ძალებად მოიხსენიებენ Ki, Natia, esaris, tunca, Adamien, s-a zis, masogonia, Adamien, gaunat, ne biari, da, vei razrone, benese, se arari, Adamien, talian, garga, da, sot, te talian, marte, via, mihodra, imisarom, a este asaule, fis critica, este uile, bi, macioris, opoziția de tau de smebi, am lucep de tau de smebi, da, se șem de gespola, periam, halfis, roșii, aris, instrumentul, rogor, metavi, gaita, non, da, situația, ești, certil, da, mi-orem, de mi-agoron. Adres, congratulii că tu atgas premierii tine și zalian congratulii că formă să-ți mai pasul fără gases. Cuen, cu ax statusii, cuen, rați ce zile vă strafat, nu gada uite, mă lăbără că aveți etapse, euro ca și mă duit hra, se pira dați, dați, ai nelobit, ați rău, ești fi tauare, s-a chitri, e s-a risis, rău, s-a cartul, s-a gare, o dau s-a putut politica,
არ არის თავსებადი ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან და უნდა მოვიდეს ეს ორი ერთმანეთთან დახვედრაში. ერთ-ერთი მთავარი დაბრკოლება ამ კუთხით არის პირდაპირი ფრენები რუსეთთან. ამას მიემართებოდა ზუსტად შეგახსენე ბელოს მიერ მომზადებული საქართველოს დაცვის აქტი, რომლის ერთ-ერთი მთავარი პუნქტი სწორედ ეს იყო, ხო? ამ ფრენების შეწყვეტა, იმიტომ რომ ხელს გვიშლის ის შემდგომი ნაბიჯის გადადგმაში. დღეს კონკრეტული კითხვა ისმის, რას აპირებენ კონკრეტულად იმისთვის, რომ მოლაპარაკების დაწყებას ხელი არ შეუშალოს საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკაში ამ ხელა აცდენამ და ამაზე პასუხი პრემიერს არ აქვს. იგივე ჩვენი დაცვის აქტი გულისხმობდა სხვა ზომებსაც, რომელიც რუსეთის შემოსევის და რუსეთის შემოსევის საპირისპიროდ ამისგან სახელმწიფოს დასაცავად სუვერენულმა სახელმწიფომ მიიღო სავიზო რეჟიმი იქნება ეს თუ იგივე რუსული დეზინფორმაციის მომენტ. ასევე ცხრა პუნქტის ერთ-ერთი მთავარი ასპექტია, ხო? რუსული დეზინფორმაცია მოედინება ამ ქვეყანაში, არამხოლოდ მოსკოვიდან, არამედ თბილისიდან და ამის საპირისპიროდ გადასადგმელი არ ნაბიჯები. კონკრეტული კითხვაა, ჩვენი დაცვის აქტი ბიუროზე არ დაარეგისტრირდეს, კარგი? ლელოს კომპლექსი აქვს, გავიგე. ჩვენ ინიციატივებს ბლოკავენ, გავიგე, თვითონ რას აპირებენ. ეს არის კონკრეტული საკითხები. სასამართლოსთან დაკავშირებით გავიგე, ლელოს ინიციატივას განხილვა არ უნდათ, მესმის, იმიტომ რომ ეშინიათ აი ამ ოპონირების, მაგრამ თავისი ინიციატივა რა აქვთ. კორუფციასთან მიმართებაში ზუსტად ის, რასაც ჩვენ ვეუბნებოდით, რა თქმა უნდა, ინიციატივები არ აქვს და აი წარმოუდგენელია საზოგადოებას ხომ ელაპარაკები ამ პროპაგანდისტული გამოვლენებით და უთქმებს ჩავზე თეთრ, მაგრამ ანა გესმით ჩემ? დიახ, მოდი შევხედე ამ ფორმატისთვის ცოტა გვიარმოდის ჩვენთან ხმა. ანა ლაპარაკობდით იმაზე, რომ ამ პროპაგანდისტულ მესიჯებს ისინი ხომ მუდმივად იმეორებენ და თვითონ თავისში და აუდიტორიაზე აქვს გათვლილი, მაგრამ დღეს აი ევროპელ ელჩებს დიპლომატიურ კორპუსს აი თვალებში უყურებდა და ეუბნებოდა ირაკლი ღარიბაშვილი, რომ დიახ, ჩვენ ხო თქვენთან აქტიურად თანამშრომლობდით და ყველაფერს ვაკეთებდით, რომ სტატუსი მიგვეღო. რაღაც მომენტში პაულ ჰერჩინსკი თავი ჩაღუნა, არ ვიცი ახლა ეს დამთხოვა იყო თუ ეს მისი რეაქცია ღარიბაშვილის ამ ტიპის გამოსვლებზე, იმიტომ რომ ადამიანები თავს უხერხულად გრძნობენ, ის ადამიანები, რომლებიც მივიდნენ ერთად, როდესაც რუსული კანონის მიღება ხდებოდა, დემარში მოაწყვეს ყველა ევროკავშირის 27 წევრი ქვეყნის ელჩი ერთად მივიდა, უთხრა პაპუაშვილს, რომ ეს არ გააკეთოთ და მეორე დღეს მაინც შემოიტანეს რუსული კანონი და აი ამ ხალხს დღეს ეუბნებოდა ირაკლი ღარიბაშვილი, ჩვენ ხო თქვენ გისმენდით, ჩვენ ხო თქვენს რეკომენდაციებს ვითვალისწინებდით და ბორელმა უთხრა ხო, რომ საგარეო პოლიტიკაში აცდენა გაქვთ და ძალიან დაბალი პროცენტი გაქვთ. მაგრამ აი ამ უტიფრობით ისინი მაინც განაგრძობენ წინსვლას და რთული არჩევნები იქნება, ამიტომ ვამბობ. ერთის ხრივ მოეფერებიან დასავლეთს და მეორე ხრივ იქნებიან ძალიან აგრესიულები შიდა ოპონენტების მიმართ, ფაქტია. ამის მოლოდინი ნამდვილად რეალისტურია, ნათია, რომ არ იქნება მარტივი არჩევნები, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევნებს, ამ არჩევნებს 2024-ში ეყოლება ძალიან სერიოზული სადამკვირვებლო მისიები, როგორც ევროპიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიდან. და სწორედ ამიტომ იყო კანდიდატის მიღება მნიშვნელოვანი და მე არ ვეთანხმები იმ აზრს, გაიელებს ხოლმე კიდევ და აზრი ზოგჯერ მედიაში თუ სხვადასხვა ცოტს ქსელებში, რომ აი რაღაცნაირად ამ კანდიდატის მიღებით ხლა ისეთი რამ მოიპოვა ხელისუფლებამ, რომ თითქოს გარანტირებული აქვს შედეგი არჩევნების, კატეგორიულად არ ვიზიარებ ამ მოსაზრებას პირიქით. და ეს ხელისუფლებას აქვს ის იმ მასშტაბის წვეხი და ისეთ სერიოზული ვალდებულებები დაეკისრა მას შემდეგ, რაც კანდიდატის სტატუსი მიიღო, რომ ის მარტივად ამ ვალდებულებებს ხელიდან ვერ დაუსხდება. ამიტომ იყო ასეთი კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რომ მიგვეღო კანდიდატის სტატუსი და ქონოდა ის 9 პუნქტი, რომელიც მაგიდაზედებს სადმე კი არ წასულა. ეს 9 პუნქტი მათ უნდა შეასრულონ, მათ შორის არჩევნებს დააკვირდებიან გამადიდებელი ლუპით და საქართველოს მოქალაქეებმა ძალიან კარგად იციან, რომ ევროკავშირის სტატუსი კი არ არის ბოლო გაჩერება. ბოლო გაჩერება არის, რაც შეიძლება სწრაფად მოლაპარაკების დაწყება და რაც შეიძლება სწრაფად სრულუფლებიანი გაწევრიანება, რომ საქართველოს მოქალაქეებმა მიიღონ ყველა ის სიკეთე ცხოვრების ხარისხის და სახელმწიფოს მიერ მათ მიმართ დამოკიდებულების, რაც აქვთ ევროპელებს. პენსია იქნება, ეს სოციალური დაცვა იქნება, ახალგაზრდების დასაქმება იქნება, ძალიან კონკრეტული სერიოზული სქემები, რომელიც ევროკავშირში მუშაობს და რომლებიც მაგალითად ჩვენ დავძარით ეს საკითხი ლელო მოკვერო, არ შეიძლება ახალგაზრდა ადამიანები აი ესე ანაბარა იყვნენ მიტოვებული, იშოვის სამსახურს თუ არ იშოვის და ამდენი ახალგაზრდა ყავდეს გამოთიშული ამ პროცესებიდან, ხო, და სახელმწიფო ამაზე არაფერს აკეთებს. ეს სიკეთეები უნდა მიიღონ მოქალაქეებმა და ამ სიკეთეებს
ვერ მივიღებთ თუ არ გამხდებით, არ გადავალთ დროულად მოლაპარაკების ეტაპზე და თუ ხელისუფლება ამ 9 ნაბიჯს არ გადადგამთ, მათ შორის არჩევნებს არ ჩაატარებს წესიერად, არ მაქვს ილუზია რომ გადასარევი არჩევნები იქნება და უმაღლესი ხარისხის, მაგრამ ის შებოჭილია, ის ბალდებული იქნება გარკვეული შეზღუდვები დაუწესოს თავის ამ აგრესიას, ძალადობას, დეზინფორმაციას და ასე შემდეგ. ახლა რა თქმა უნდა, ელჩებისთვის რთული იქნებოდა დღეს, ასე რომ ვთქვათ, ემოციების კონტროლი, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ ამ ადამიანებს ღარიბაშვილი და მისი პარტია აბრალებდა, რომ ომში ითრევდნენ ამ ქვეყანას, ახლაზე უფრო ძიმე რა უნდა დაგაბრალო. და თურმე გუშინ ომში გვითრევდნენ და დღეს სტატუსი მოგვწეს. ეს ხომ ნონსენსია. ეს არის მათ მიერ გამოგო პირიქით ევროკავშირში ყოფნა საქართველოსთვის ნიშნავს უსაფრთხოების გარანტიებს. ევროკავშირში ყოფნა ნიშნავს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და დაბრუნების, აფხაზეთის და ოსეთის დაბრუნების ძალიან მყარ გარანტიას. იმიტომ რომ მათ და ძალიან მნიშვნელოვანია ის ემოციები, რომელიც ასევე არის, ხო, შეიძლება ჩვენ ასე ღია და არ გვესმის და არ გვაქვს სამწუხაროდ შესაძლებლობა გქონდეს დახურულ საზოგადოებებზე ლაპარაკობ და იქაც ინფორმაცია იქედანაც ძალიან რთულად გამოაღწევს ხოლმე, მაგრამ ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებს ხო ძალიან კარგად ესმით რამხელა პერსპექტივა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება მათთვის. და როცა მათ წინაშე დადგება არჩევანი კრიმინალური და მსოფლიოს მიერ სანქცირებული რუსეთი თუ საქართველო, რომელიც ევროკავშირის წევრია, რა თქმა უნდა არჩევანი ძალიან მარტივი გასაკეთებელი იქნება, ხო, მათთვის. და ძალიან ცხადია საით წავა ეს სენტიმენტები. ამიტომ გვინდა ჩვენ სწრაფად ევროკავშირის წევრი გავხდეთ და მოქალაქეებმა ძალიან კარგად იციან, რომ თუ ამ წლის განმავლობაში მათ 12-დან მხოლოდ 3 რეკომენდაცია შეასრულეს და ზოგადადაც მე 11 წელია ხელისუფლებაში არიან და ის რეფორმები, რომლებიც 2012 წელს დაგვირდნენ, ჯერ კიდევ შეუსრულებელია და ამიტომ მოხდა 12 პუნქტში და ეხლა უკვე 9 პუნქტში. ესენი ამ რეფორმებს არ გაატარებენ იმ ტემპით და იმ ხარისხით, რომ ჩვენ წლის ბოლოს მოლაპარაკებები დავიწყოთ უკვე ევროკავშირთან. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ანა, ერთი მინდა გითხოთ, აი ფორმატზე, მაინც მიხვდი იმისა, რომ პრემიერმა ეს დაამკვირა, ეს ტრადიცია რო არ ეპატიჟება პოლიტიკურ ოპონენტებს პარლამენტში არ მიდის და სხვა სივრცეებს ირჩევს ამ ყოველწლიური მიმართვის ჩასატარებლად. რატომ ეშინია მას პოლიტიკურ ოპონენტებთან შეხვედრა? და მეორეს მხრივ, ოდესაც კანდიდატის სტატუსი მიიღა და მეორე დღესვე დეპოლარიზაციისკენ დგამ ნაბიჯებს და ამას ასე დემონსტრაციულად აკეთებ პირველივე შესაძლებლობისას, მე გავიხსენე წეღან პარლამენტში ის პირველი დღე ხლა გურა მაჭარაშვილს და მეორე დეპუტატს გვარი დამავიწყდა ხელში რომ ეჭირათ უცხო სხეულივით ეხლა ეს დროშები, არ ვიცი ვისთვის იყო ბუნებრივი და ვისთვის იყო დამაჯერებელი ოპოზიციას რომ არ დაულაგეს ევროკავშირის დროშები და მერე კიდე ზეიმირო ჩვენიაო და ჩვენთვის გავაკეთეთო ამაზე ლაპარაკო მე, მაგრამ როდესაც დიპლომატიური კორპუსის ის და მადლობას ეუბნები რომ მოქცეს კანდიდატის სტატუსი და იქ ვერავინ ვერ ხედავს პოლიტიკური ოპოზიციიდან ვერავის, აი ამ ფორმატში რომ ასე ღიად კომფორტულად გრძნობენ თავს, რას ნიშნავს ეს? ნათია, ეს ნიშნავს იმას, რომ კი ძალიან ბევრი არის საუბარი იმაზე, რომ ოპოზიცია სუსტია და ოპოზიცია ასე და ოპოზიცია ისე, მაგრამ სინამდვილეში მათ ამ თუნდაც არაიდეალურ ფორმაში ყოფი ოპოზიციისაც ძალიან ეშინიათ. ძალიან არ უნდათ, რომ იყოს ფორმატი, სადაც თუნდაც კითხვები დაისმება, თუნდაც კრიტიკული კითხვები დაისმება, მე აღარაფერს ვამბობ, რომ თანაბარი დრო გექნება სასაუბრო, ხო? რატო უფრთხიან ამას? რატო უფრთხიან სატელე? რამდენი წელია თქვენს ეთერში არავინ ხელისუფლებიდან არ მოდის, არც თალკე ჟურნალისტი უჯდება და არც დებატების ფორმატს დახვდება და არც ერთ კრიტიკულ მედიაში? რატო არის დაკეტილი ჩვენ თალკე ოთახში გამოკეტეს? იქაც არის ეს საშუალება, რომ პრემიერს დახვედროდნენ და რამე გაერკვიათ და ეკითხა. სინამდვილეში მათ სწორედ აი ამ კომპლექსის გაჩენა უნდა საზოგადოებაში, შესაძლოა ოპოზიციისთვისაც, რომ თითქოს მართლა არც იდეა გვაქვს, არც გამოსავალი გვაქვს, შესათავაზებელი ტყუილია ეს ყველაფერი. ჩვენ კანონპროექტებს რატომ ბლოკავენ? იმიტომ რომ რეალურად არ მისცემენ შესაძლებლობას საზოგადოებას დაინახოს კონკრეტულ ხედვა, რომელიც ან არ არსებობს, ან პრობლემას ვერ ჭრის და რა შეთავაზება აქვს ველოს პირობითად, ან სხვა ოპოზიციურ ძალას, რომ აი ეს რეალურად თანასწორ პირობებში თუნდაც დებატში მოისმინო და მე მოქალაქემ გადაწყვიტა და ღია თქვა,
Kobakhidze nakhavdit albat gasmkviras, kho? Chven shevitanet kanon proekti, aranairi politikuri tema ak arari. Ak aris adamianebis, chovelebis da garemos usaptqobs tema gasakutrebit arasulslovnebis. Pirotechnikis akgzalvasdan dakavshirebit. Me da batonva ar mazakhlodiema. Gamovida Kobakhidze da tkva aro, ki, vizi arebro pirotechnika problemulia. Magram Lelos inițiativa da mea, amas argan vișila, meti rahunda cu asta da mie, pa, ta, cu visarge, ulepșem, hovite, ma urebel spomnit mi-u bartau, halicali modis, pirotehnicis, ara, vudha da ara, pirotehnica, saham zipom, arga datga esna bicebi, ma cartulci vas ara gelov, sa da mie nevisu sa ptuheba, magram, vocala kevis, kcevis imedima, sorry, imedim, dar ce pe urida ziane buleada mi-am construit gurt sesia haltas, oret pirotehnicis pamada, minac tchovetrom, șema uertet, ara pirotehnica campanias, targa arga moigenotis, sa haltotul sua period, și sua guarat vizei mod, uprom și do pirate, dat sua da halice. Da, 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 zelem nișna la oni tema, am țile, colo ne bistuis, ca să cutrobite, zogă, teli se zogă, de bistuis, da, vizei, sunt tchovele, bistuis, zelem, zuhtebia, ne-am zidimat loba, mana natrușuli, sau oblobna, da, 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 da